Hi kids, this is your moms. Ready? Let's go. ჩვენ ვიყოფებით ახლა ყველაზე ცნობილ პიცერიაში. Hi Mom. It's true I just can't deny. It's time for me to straighten things out. Yeah. Gotta help me find a soul, one that I can call my own. Rome day one. წავედით რომის დასაპყრობად და დასაგიჟებლად. სულ სახლში ხარ და არაფერს არ აკეთებ და ზიხარ და ელოდები როდის მოხდება სასწაული, ეგრე არასდროს მე არ მოხდება და როცა სულ დაკავებული ხარ რაღაცა გეგმები გვაქვს, სულ რაღაც საქმეებში ხარ, სამყაროც რასაც ვქნებ და რაღაც ძალიან საინტერესო და ისეთია რა. და თვითონაც Never get down when you leave me. Ooh, in the არანორმალურად ვიყავით რა. ეხლა მოვედით რა, კარგ რესტორანში და აი ჩემი სიყვარული გიჟივით. And even though everyone's invited, I can't deny. ჭამეთ, ენერგიაზე მოვედით. მივიდივართ პანთეონთან და მერე კრევი უნდა ვნახოთ აუცილებლად. კოპრაიშვილის მეფმა გააღვინა, მაგ მინდა რომ ვთქვა. მივყავდით სადღაც ვაფშე სხვაგან და ეხლა სწორად მიმდივართ. წვიმა ჩვენი თანდევია ამ თილითზე. არ გვშორდება, ეხაც რაღაც კაპაწკიპს იწყებს. First impressions. ანუ ულამაზესია, უდიდესია ხალხო, რა ტიპის ადამიანები ცხოვრობდნენ მაშინ რომ ეს გააკეთეს, ვერ ვხვდები. კაია, ცხოვრება. მაკონტროლია ხალხო. ამის დედავა. ჩვენ პანთეონთან. იეი! თავისთვის რაღაცებს ვლაპარაკობ შიგადაშიგ. კარგი. შიდაგაშიგ. შიდაგაშიგ. და მაგ კოკო მთვრალია, იმედია ხვალ იქნებ მახსოვს მე მოვედით. მახსოვს კოკო რა ანუ ტვინში რაღაცას რო გაიფიქროს, პასუხობს ხმამ ახლა. ახლა შემთხვევით შემოგვეხედა და დედას ვიც არ შემთხვევით, იმიტომ რომ საერთოდ არ გვახსოვდა. იცით სად მოვედით? ეხლა განახებთ სად. სულ ძალიან შემთხვევით შემოვედით აქ. და იცით რა ხდება კლასიკური მუსიკის საღამოზე. და ვიღაცები გავწიეთ თორე არ ვუსმენდნენ. Love my life. წავედით ტრევისკენ. სასწაული გამოცდილება იყო რაღაც საოცარი. მოკლედ, მე ჯუჯი ვარ. დეგუსტაცია. როგორია აბა? Yeah, I know. Why? ეს არის საოცრება. Different chocolate. Yes, different chocolate. Milk dark. ესე იგი, შემოვედით ბენჩისში, ბენჩი, თუ სწორად ვამბობ და მარკეტინგი აქვთ ისეთ მაღალ ხარისხში, რომ გემრიელი იყო თხოვლად ხო არ ვიყიდი. მაკო, გვანახა თქვენი შენაჩენი. Look, სად მოვედით. First impressions. ვაიმე, ესეც ეს 9 საათზე იკეტება, ანუ აქაც ვერ შევედი. It is what it is. და გოგო. არის ეს რასაც დავუმიზნებთ ახლა და მეორე ჯერ კი არა და მეცხრე ჯერაც რო ჩამოვიდეთ, მაგას ჩავიფიქრებთ..